მაშინ ვარ ძლიერი, როცა უძლური ვარ. როდესაც ფიზიკურად ჯამრთელი ხარ, არანაირი განსაცდელი, არანაირი საფრთხე, არანაირი სოციალური სიდუხჭირე, არანაირი პრობლემები არ გაწუხებს, შენი სული იცინებს. და რომ გამოაგვიძოს ღმერთმა, ამიტომ ბევრ ამას მოგაცრის ცხოვრებიდან, შესაძლოა სხეულებრივად დაგაუძლუროს შენ და მი სიყვარულის გამო, იმ უსაზრო სიყვარულის გამო, რომელიც ღმერთს აქვს, დაგაწინოს მომაკვდავი სარეცელზე და სულიერად გაგაგვიწოს იმ მდგომარეობიდან. იუდეველთა დღესასწაული იყო და იესო იერუსალიმს ავიდა. მე გიკითხავ ერთ-ერთ საკითხავს, როგორ ყურნავს იესო 38 წლის განმავლობაში, ანუ დავდობილს. აი ამის შესახებ ვისაუბრებ და ბუნებრივია ყოველთვის, როდესაც ჩვენ რაიმეს განმარტავთ, ვაკავშირებ საკუთარ თავთან, ხო, თითოეული ჩვენთაგან ისე რა აზრიავს ჩვენთვის სახარებისეული საკითხავების კითხვას. ყველაფერს რაც წმინდა წერილში ამას აქვს მაცხოვნებელი, განმანათლებელი და შემეცნებელი მნიშვნელობა ჩვენთვის. და იესო აი ამ იუდეველთა დღესასწაულზე იერუსალიმში ავიდა კანადა, სადაც მან განკურნა ერთ-ერთი დიდებულის ვაჟიშვილი, რომელიც ამ დროს იმყოფებოდა, როდესაც ის კანაში იყო და მამამისი მივიდა სათხოვნელად, რომ მისი ავადმყოფი შვილი განეკურნა კაპერნაუმში. და ქრისტემ უთხრა მას, რომ ხადი, შენი შვილი ცოცხალია, ესე იგი განკურნა ისე, რომ არც მისულა. ეს წარმოუდგენელი რამ იყო მამისათვის, ეთქვა ქრისტეს, რომელიც რა თქმა უნდა სწამდა, რადგან მივიდა მასთან ამ თხოვნის გადასაცემად, რომ განეკურნა მისი შვილი, რადგან უკვე სმეროდა მას ქრისტეს მიერ არაერთ სასწაულებრივ კურნებათა შესახებ. და როდესაც მივიდა და ნახა თავისი შვილი კაპერნაუმში განკურნებული, მთელმა სახლეულმა, ანუ ყველა ოჯახის ყველა წევრმა ირწმუნა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იკითხა, როდის მოხდა მისი ვაჟის განკურნება, და უპასუხეს, რომ ეს მოხდა 7 საათზე, და გაახსენდა, რომ ზუსტად ამ დროისათვის ქრისტემ უთხრა მას, წადი, შენი შვილი ცოცხალია. და ის, რაც შეუძლია ქრისტეს აღესრულებინა 2000 წლის წინ, აღასრულებს დღესაც და ყოველთვის, რადგან ქრისტე გუშინ, დღეს და ხვალ ერთი და იგივეა. აი როგორც ეს მამა მივიდა ქრისტესთან და სთხოვა, ასევე ჩვენც შეურდებით ხოლმე მივდივართ ხატებთან, რომელზედაც ქრისტეა გამოსახული ვევედრებით, და ჩვენ ამ დროს ლოცულობ ცისა და ქვეყნის შემოქმედის წინაშე, როდესაც ვთხოვთ ჩვენი ავადმყოფი სნეული შვილების, ახლობლების, ნათესავების, მეგობრების თუ საკუთარი თავის განკურნებას, და თუ უფალი ამას საჭიროდ ჩათვლის, აუცილებლად მოგვანიჭებს კურნებას. ამიტომ გვეუბნება უფალი, ითხოვე და მოგეცემა. ვინც ითხოვს, მას ეძლევა, და თუ ჩვენ დღეს არ გვეძლევა ის, რასაც ვითხოვთ, ან ზედაპირულად ვითხოვთ, ან გულგრილად ვითხოვთ, ან იშვიათად ვითხოვთ, ან და სულმოკლენი ვართ მხოლოდ რამდენჯერმე ვითხოვთ და მკისიერად ვთხოვთ უფალს, შეგვისრულოს ის, რასაც ვთხოვთ. ავიდა იერუსალიმში. ბუნებრივია, არაერთ ქვეთაგანს გაუკვირდება ეს გამოთქმა, ავიდა იერუსალიმში. ნუ თუ იერუსალიმი გეოგრაფიულად ასეთ მაღალ ადგილას მდებარეობდა, ზღვის დონიდან, როგორც იტყვიან ხოლმე, რომ იერუსალიმში ავიდნენ, რა თქმა უნდა, არა, პირიქით, იერუსალიმი არ არის ზღვის დონიდან მაღალ ადგილას, აი ვიც გეოგრაფია ვთქო, რომ გამოიკვლიონ ეს საკითხი, მეგონი ზღვის დონეზე დაბლა, თუ არ ვთქვი. ყოველ შემთხვევაში გეოგრაფიულად ყველაზე მაღალი ადგილი არ არის, მაგრამ საიდანაც არ უნდა მიდიოდნენ იერუსალიმში, რაც ქართულად მშვიდობის ქალაქს, ღმერთის ქალაქს ნიშნავს, უბრალოდ მშვიდობის ღმერთის, ანუ ქრისტეს ქალაქს ნიშნავს, ასვლა ნიშნავს იმას, რომ ეს არის წმინდა ქალაქი და ჩვენ ავდივართ იმ ადგილას, რომელიც წმინდაა, ყველაზე წმინდაა, ყველაზე წმინდა ადგილია. ეს არის იერუსალიმი, სადაც ყველაზე დიდი საიდუმლოება აღსრულდა, ყველაზე დიდი მოვლენა აღსრულდა, აღდგომა ქრისტეს სიკვდილით, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, როგორც წმინდა მამები ამბობენ ჩვენთვის, ვიდრე თვით ქრისტეს შობა. ამიტომ ეწოდება აღდგომას დღესასწაულთა დღესასწაული და ზეიმთა ზეიმი. ეს არის გვირგვინი დღესასწაულებისა, ეს არის დედა დღესასწაულებისა. მშვიდობის ღმერთის ქალაქში, ანუ იერუსალიმში ავიდა, ყველაზე წმინდა ადგილას ავიდა იესო ქრისტე,
მას შემდგომ რაც კანადან გამოვიდა. კანა ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი ქალაქია, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ერთი საუბარი მიუძღვენით. პირველი სასაული ქრისტემ სწორედ გალილეის კანაში აღასრულა. არასწორად ამბობენ ხოლმე კანას გალილეაში. რომ გალილეაში იყო რამდენიმე ქალაქი და ერთ-ერთი ქალაქი იყო, გახდა სწორედ კანა. და მოციქულებიც ქრისტესი სწორედ გალილეიდან იყვნენ, გალილეველები იყვნენ. პირველ ქრისტიანებს ზოგჯერ უფრო ხშირად ვიდრე ქრისტეს მოძღვრება გავრცელდებოდა, გალილეველებს უწოდებდნენ. ერთადერთი გალილეველი არისო იუდა, რომელიც იყო ისკარიოტიდან. ამიტომ ეწოდება მას იუდა ისკარიოტელი. და ჩვენ ყავს არაგვერიოს ერთმანეთში უკითხავ და ამიტომ ვამბობ, მაგრამ ვისარგებლებ ამ შემთხვევით, რადგან გამახსენდა, არის მოციქული იუდა, რომელსაც უწოდებთ არა ისკარიოტელს, რომელიც იყო ერთ-ერთი ძე იოსებ მართლის. ამის შესახებ წერენ წმინდა მამები და ერთადერთი ეპისტოლია შესული წმინდა წერილში იუდას, რომელიც დარწმუნებული ვარ წაკითხული გაქვს. თუ წაკითხული არ აქვს, თუნდაც წაიკითხოთ. ადამიანი ყველაზე დიდი ბოროტებისაგან, რასაც ცოდვები წარმოადგენენ, არ განიკურნება და არ განიცვლინდება, როგორ ირღვევა ადამიანის სხეული. არა მარტო ადამიანის სხეული, არამედ ოჯახები ირღვევა. განუწმენდელი და მოუნანიებელი ცოდვებისაგან, როდესაც ადამიანები მუდმივად აგრძელებენ ერთსა და იმავე ცოდვებში ცხოვრებას. როგორ ირღვევა ოჯახები, როგორ ირღვევა ნათესაური კავშირები, მეზობლური კავშირები, მეგობრული კავშირები, როგორ ირღვევა ქვეყნები, თვითონ ქვეყნები, როგორც ასეთი. რადგან ქრისტესაზე და ანუ ქრისტეს მოძღვრებაზე და მის წმინდა მართლმადიდებელ ეკლესიაზე არ არიან ისინი აღშენებული. და როგორ ირღვევა საერთო მთელი კაცობრიობა, როგორ ირღვევა წუთი სოფლის საწყისები და როგორ მიექანება გამალებული სისწრაფით ეს ქვეყნიერება თავისი აღსასრულისაკენ. როგორ ჩხაროს თვით დროც კი, რომელიც დამძიმებულია მილიარდობით ადამიანის მოუნანიებელი ცოდვებისაგან, მიაქვს თითქოს ეს ცოდვები დროს და მიისწრაფვის თავისი დასასრულისაკენ. მიისწრაფვის იმისაკენ, რათა რაც შეიძლება სწრაფად დაამთავროს თავისი თავი და ჩაიძიროს მარადისობაში. და ბუნებრივია, ჩვენი ცოდვები, თითოეული ჩვენთაგანის ცოდვები, რომლებითაც ჩვენ ცოდავთ, აჩქარებენ აი ამ პროცესს. კაცობრიობა სამწუხაროდ მიზანი დაკარგა. ქრისტეს გარეშე ადამიანებს მიზანი არ აქვს. დღეს ადამიანთა მოდგმის უდიდესი ნაწილი ცხოვრობს ორგანზომილებაში, დროსა და სივრცეში. პერსპექტივა არ აქვს, ანუ მომავალი არ გააჩნიათ. მომავალზე ისინი არ ფიქრობენ. ისინი ფიქრობენ, რომ მათი მომავალი თავდება სიკვდილთან ერთად. არა და უფალი გვეუბნება, ნეტარ არიან ბარნი, რამე თუ მათ განისვენებს. ნეტარნი ცოცხლები კი არ ხართო, რომლებიც ჯერ კიდევ თუნდაც მებრძოლი ეკლესიის შვილები ხართ, რადგან ჯერ კიდევ იმ ნავსაყუდელამდე, რასაც სათასასუფეველი ქვია, არ მიგიღწევია და ღმერთ მოუწყეს ჩვენთაგან ვინ მიახცევს და ვინ არა. რადგან ყველა კი აღზრდება ქრედით, როგორც პავლე მოციქული ამბობს, მაგრამ ყველა როდი განისვენებს, ანუ ყველა როდი ცხონდება. დიდი ნაწილი სამწუხაროდ ჯოჯოხეთში იქნება შთაგდებული. ნეტარ არიან მკვდარნი, რომელთაც განისვენეს, ანუ ნეტარნი არიან ის მკვდარნი, რომელთაც დაუჯერეს ღმერთს, მისი ნება გახდა მათი ნება, ღვთის ნების მიხედვით წარმართეს მათი ცხოვრება და იმ გზით, რომელსაც ქრისტეს გზა ჰქვია, იმ ერთადერთი გზით, რომელიც მაცხოვრებელი და ამყვანებელია ჩვენი აი ამ წარმავალი დროებითი ცხოვრებიდან მარადიულ, ზეციურ სასუფეველში, მიაღწიეს ნავსაყუდელს და ჭეშმარიტად განისვენეს სათაშინა, სადაც ანგელოზებთან და სხვა წმინდანებთან ერთად საიდუმლოებრივად არიან შეერთებულნი უფალთან, ვის დიდებაშიც ისინი იმყოფებიან. და აღსრულდა ის, რის შესახება მათ მიმართ, რის შესახებაც პავლე მოციქული ამბობდა, ჩვენ ახლა ქრისტეს ვხედავთ ბუნდოვნად, მაგრამ დადგება ჟამი, როდესაც ჩვენ პირისპირ დავინახავთ. აი რა არის სანუკვარი და სანატრელი ადამიანისათვის. ესე იგი, ავიდა იერუსალიმში და ამ დროს იყო დღესასწაული. რა დღესასწაული იყო? რადგან არ არის დასახელებული რა დღესასწაული იყო, წმინდა მამათა განმარტებით ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს იყო მათი უმთავრესი დღესასწაული, პასექი, რომელიც მოგესენება დაწესებული იყო იმ მოვლენასთან დაკავშირებით, რომელიც ისრაელი ერის მიმართ აღსრულდა, როდესაც ეგვიპტის მონობაში იმყოფებოდნენ, როდესაც ჯვარი სისხლით, დაკლული კრავის სისხლით გამოისახა ესე იგი ებრაელთა სახლის კარებზე და სიკვდილის ანგელოზმა აი ამ სახლებს ჩაუარა, სხვაგვარად
ასეთი ამასაც ნიშნავს გვერდის ავლას, ანუ გვერდი აუარა, ამავე დროს ეტიმოლოგიურად ეს სიტყვა პასექი ნიშნავს ხსნას, გადარჩენას და რატომ მოგახსენებ, გადარჩენ ის პირმშუები, ანუ პირველშობილები, რომლებიც იმ ოჯახში იყვნენ, ხოლო ეგვიპტელთა ყველა პირმშო მოისრა. აი ამის შემდეგ ისრაელიერი გამოვიდა ეგვიპტის მონობიდან და დაადგა თავისუფლების გზას, რომელმაც 40 წლის მანძილზე იარა უდაბნოს გზით. და მხოლოდ მათ, ვინც გზაში, ანუ თავისუფლებაში იყვნენ შობილნი, მიაღწიეს აღთქმულ ქვეყანას. ესქატოლოგიურად ეს სვლა ეგვიპტის მონობიდან უდაბნოში აღთქმული მიწისაკენ განასახიერებს თითოეული ჩვენთაგანის გამოსვლას ცოდვის მონობიდან. ეგვიპტე, ეს არის ცოდვების სამყარო, წარმართული სამყარო. ჩვენ წარმართულად ცხოვრობდით, ჩვენ ვიყავით ცოდვების მონობაში, ანუ ეგვიპტეში ვცხოვრობდით, როდესაც ცოდავდით შეუნანებლად, როდესაც ეკლესიის გარეშე ვცხოვრობდით, აი როდესაც ღვთის ნები, ისევე როგორც ისრაელი ერი, ძველი აღთქმის ჩეული ერი ღმერთმა გამოიყვანა ეგვიპტის მონობიდან და თავისუფლების გზაზე დააყენა, ჩვენ გამოვედით რა ეგვიპტიდან, ანუ ცოდვების მონობიდან ვიბრძვით რა გამოვიდეთ და გამთავისუფლდეთ ცოდვათა მონობიდან, ჩვენ ვდგავართ უდაბნოს გზაზე, ანუ თავისუფლების გზაზე. რომელი თავისუფლების გზაზე? იმ თავისუფლებისა, რომელსაც ქრისტიანული თავისუფლება ჰქვია. და რა არის ქრისტიანული თავისუფლება? ქრისტიანული თავისუფლება ეს არის თავისუფლება ცოდვებისაგან, რაც გოროტება იოანე ღვთისმეტყველის განმარტებით. ქრისტიანული თავისუფლება ეს არის თავისუფლება გაღთობისაგან, ღმერთთან შეერთებისაგან, სრულყოფილების მიღწევისაგან, ზეციური სასუფევლისაგან, რაც შეუძლებელია ცოდვათა მონობისაგან განთავისუფლების გარეშე. და რა არის ის თავისუფლება, რომელსაც დღეს თანამედროვე მსოფლიოს იდეოლოგები ხადაგებენ? ეს არის თავისუფლება ცოდვებისაგან და არა თავისუფლება ცოდვებისაგან, ანუ ადამიანთა დაბრუნება ეგვიპტის მონობაში, ანუ ცოდვების მონობაში. და ახალი ეს აღთქმული მიწაკი მოგესწრებათ განასახიერებს ზეციურ სასუფეველს, რაც არის მიზანი თითოული ჩვენთაგანისა, ზეციური სასუფეველი, რომელიც თითოული ჩვენთაგანის მარადიული სამშობლოა. ჩვენ ძალიან გავართ აი ამ 38 წლის დავრდომილ ადამიანს, რომელიც 38 წლის განმავლობაში, წარმოიდგინეთ, იმყოფებოდა უმძიმეს მდგომარეობაში. იგი დავრდომილი იყო, რადგან ჩვენ დავინახავთ, რომ მას ფორთხვა კი შეეძლო, მაგრამ სიარული არ შეეძლო. ამავე დროს იყო სრულიად მარტო საკუთარი ავადმყოფობის პირისპირ, ავადმყოფობისა, რომელიც როგორც აღმოჩნდა წმინდა წერილიდან, ყოფილა მისი ცოდვების შედეგი. ავიდა იერუსალიმში, ესე იგი პასექის დღესასწაულის დღეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ებრაელებისათვის. და დღემდე ინახავენ აი ამ სოვნას, ამ უდიდესი მოვლენისას, რაც მათ ცხოვრებაში მოხდა. და ეს მოვლენა თითოეულ ჩვენთაგანს გვასწავლის უპირველეს ყოვლისა სიყვარულს თავისუფლებისას. ოღონდ თავისუფლებისას არა ღმერთის გარეშე, არამედ ღმერთის მიერ, ქრისტეს მიერ თავისუფლება, რადგან ის თავისუფლება, რომელიც დღეს იქადაგება, არის ქრისტეს გარეშე თავისუფლება. და თვითუფალი ამბობს, რომ სადაც არის სული უფლისა, იქ არის თავისუფლება. სადაც არ არის უფალი, იესო ქრისტე, იქ თავისუფლება კი არ არის, იქ არის ზნეობრივი აღვირახსნილობა. და დღეს ის თავისუფლება, რაც იქადაგება, თავისუფლება კი არ გახლავთ, არამედ ეს არის თავისუფლება ღმერთის გარეშე, ზნეობრივი აღვირახსნილობა, უკიდურესი ზნეობრივი დაცემისა და უკიდურესი გარყვნილებისათვის. იერუსალიმში ცხვრის ჭიშკართან არის საუზი, რომელსაც ებრაულად ბითესდა ჰქვია, ზოგ თარგმანშია ბეთხასდა ჰქვია, და ხუთი დერეფანი აქვს, ხუთი სტოა აქვს. ესე იგი, რატომ ეწოდება მას ცხვრის ჭიშკარი? იმიტომ რომ დღესასწაულზე ხო უნდა დაკლულიყო ცხვარი, და პასექი აგრეთვე ამ დღესასწაულზე დასაკლავ ცხვარსაც ჰქვია, აგრეთვე რვადღიან დღესასწაულს, რომელიც გაზაფხულზე აღსრულდებოდა ხოლმე ებრაელთა შორის. ამ კარიბჭიდან შეხავდათ ქალაქში ცხვარი, მდებარეობდა იქ სადაც გეთსიმანია, ნაწილი გასაყედად და ნაწილი დასაკლავად, ამიტომ ეწოდება მას ცხვრის ჭიშკარი.
რომელსაც ებრაულად ბითეს და ქვია და მას ყოდა ხუთი დერეფანი. ჩვენ და წარმოვიდგინოთ, რომ ეს აუზი იყო ძალიან დიდი. იმიტომ რომ ერთი კარი კი არ ქონდა შესასვლელი, არამედ ხუთი კარი ქონდა. ანუ უამრავი ხალხი რომელიც მოდიოდა ერთი კარიდან ვერ შედიოდა, ამიტომ გაკეთებული იყო ხუთი სტუა, აი ხუთი შესასვლელი. ეხლა რატომ იყო ეს ხუთი კარი გაკეთებული, ხუთი დერეფანი რატომ იყო, ხუთი შესასვლელი რატომ, ესე იგი ხუთი დერეფანი რატომ ჰქონდა? რადგან მათში, აი ამ აუზში რომ წყალი იყო, იწვა ძალიან ბევრი ავადმყოფი, ბრმა, ხეიბარი და ჩამომხმარი, რომლებიც ელოდებოდნენ წყლის შერხევას. წყლის შერხევას ვისგან? ანგელოზისაგან, რომელიც დროდადრო ჩამოდიოდა, აამღრევდა, ააღელვებდა წყალს და ვინც პირველი მოასწრებდა და ამ წყალში ჩავიდოდა, ან ჩაიყვანდნენ მას, ესე იგი ჭირისუფლები, ვინც იყვნენ ავადმყოფი ადამიანისა, აუცილებლად განიკურნებოდა. ეს დავრდომილი ადამიანი, როგორც დავინახავთ ქრისტესთან საუბრიდან, ვერასოდეს ვერ ასწრებდა პირველი ჩასულიყო აი ამ წყალში. აქ არის ძალზედ მნიშვნელოვანი სწავლება თითოეული ჩვენთაგანისათვის მოცემული, თუ რამდენი და როგორი დავალება აქვთ ანგელოზებს მოცემული აი ამ სამყაროში თვისაგან. ბუნებრივია ის პროცესები, რაც ბუნებაში მიმდინარეობს, თავისთავად არ მიმდინარეობს, როგორც მატერიალისტები და ათეისტები გვასწავლიან ამის შესახებ. ყველაფერს, ყველაფერი ღვთის საიდუმლო განგებულებაში და ღვთის ნებაშია. მეცაც მოგახსენებ, ნეტარი ავგუსტინე საოცარ ამას ამბობს, ის ამბობს, რომ სამყაროში არც ერთი ნივთი, ნივთიც კი, არც ერთი საგანი ღმერთის ყურადღების გარეშე არ არის, ყველა საგანს, ყველა ნივთს ჰყავს თავისი ანგელოზი. ხოლო გრიგოლ ღვთისმეტყველი უფრო გასაოცარ და საკვირველ რამეს ამბობს, ოდესაც იგი ბრძანებს, რომ ღმერთს ჰყავს ძალნი, ანუ ანგელოზნიო, რომელთაც ერთადერთი დავალება, ერთადერთი მსახურება უნდა აღასრულონ უმეთვალ ყურეულ სხეულებრივ საგნებს, ანუ ფიზიკურ საგნებს. ეხლა წარმოვიდგინოთ, თუ მატერიალურ და უძრავ საგნებს ღმერთი ყურადღების გარეშე აშტოვებს, წყალს განა იგი ყურადღების გარეშე დატოვებ და, ანუ აი ამ აუსაც ჰყავდა ანგელოზი უხილავი, რომელსაც ადამიანები ვერ ხედავდნენ, რომელიც ჩამოდიოდა და აღელვებდა და ამბროვდა მას, ანუ მაკურნებელ თვისებას ანიჭებდა. ეს მღელვარება და აღელვება იმიტომ იყო, რომ ადამიანებს დაენახათ, რომ აუში დამდგარი წყალი შეუძლებელი იყო თავისი აღელვებულიყო. ანუ ადამიანებს თავიანთი მზერა მიწიური, აი ამ წარმავალი ყოფითი ცხოვრებიდან ზეცისაკენ მიეპყრო. და განა თვითონ ჩვენთაგანს არ აქვს ჩვენი მფარველი ანგელოზი, განა თქვენ ვერ გძნობთ საკუთარ ცხოვრებაში თქვენი მფარველი ანგელოზის მონაწილეობას, რომლის მეშვეობით ღმერთი ცდილობს ჩვენი ცხოვრება არა ძალდატანებით, არამედ იმ შეგონებებით, რომელთა ჩვენი მფარველი ანგელოზისაგან ვიღებ, წარმართოს წმინდა ცხოვრებისაგან, წარმართოს სრულყოფილებისაგან, გაფთობისაგან, ღმერთთან შეერთებისაგან, ქრისტესაგან, ქრისტეს მიერი გზით. თუმცა არსებობს ისეთი უმძიმესი ცოდვები, როგორც იგივე წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომელიც შესაძარია ანგელოზებისათვის და მყისიერად სტოვებენ და განშორდებიან ადამიანებს. აი როგორც ყვამლიო, როდესაც არის ფუტკრები გაიფანტებიან, ასევე როდესაც მაპატიეთ ამ გამოთქმაზე, ასეც წერს წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომელიმე უბინძურეს და მყრალ ცოდვაში დაეცემა, ცოდვით დაეცემა ადამიანი, წმინდა მფარველი ანგელოზი სტოვებს და განეშორება ამ ადამიანს. და ამიტომ მოვითხოვ ყოველდღიურად და ვევედრებით ჩვენს მფარველ ანგელოზს, რომ მოვიდეს ჩვენ შორის, ჩვენთან იყოს. ჩვენს მფარველ ანგელოზს ვთხოვთ ყოველდღიურად. ჩემო წმინდა მფარველო ანგელოზო, რომელი ზედა მწირულთა სულთა ჩვენთან დაგვაგდებ ჩვენ ცოდვით, ანუ ჩვენი ცოდვების გამო არ მიგვატოვო. აქვე, რადგან მფარველ ანგელოზებს შეეხო საუბარი, იმ მამაკაცების გასაგონად და დედაკაცებისაც, რა თქმა უნდა, აქ არ არიან ასეთი დედაკაცები, მე ვფიქრობ, და არც მამაკაცები მათ მიატოვეს ეს ცოდვა, შენიშნულია მამათაგან, რომ ის ადამიანები აგრეთვე იმ ადამიანებს, რომლებიც ბილსიტყვაობის ვნებით არიან შეპყრობილნი, მფარველი ანგელოზები განეშორებიან,
დედაღვთისად წყვეტს ასეთი ადამიანის ფარველობას და ტირის მის გამო და ასეთი ადამიანები თუ შეუნანებლად დარჩებიან ამ უსაშინლეს სოდვაში ზიარებისა და აღსარების გარეშე გადიან ამ წუთის უფრო. აი ესეთი საშინელი სოდვა ბილ სიტყვაობა. ისევე როგორც წევლა კრულვა საკუთარი შვილებისა და საკუთარი მოყვასისა. განაჩვენ უფალმა სადმე გვასწავლა რომ წევლოთ ადამიანები. განაღმერთმა თვითონ ქრისტემ ვინმე შეაჩვენა ერთადერთი ლეღვის ხისგან და ჩვენ რა ღმერთმა მოგვანიჭა ძალაუფლება უკვე საჯულნი ვიყო და განვიკითხავდეთ ადამიანებს წევლიდეთ ანუ შევაჩვენებდეთ გარკვეულ კატეგორიას ადამიანებისა და გარკვეულ კატეგორიას ლოცავდეთ და ბილ სიტყვაობის უნებლი დაცემულ ადამიანებს წმინდა წერილიდან ძველი აღთქმიდან წინასწარმეტყველნი მიმართავენ და შეაგონებენ და შეასმენენ. დედმამის მაგინებელსო ლამპარი ჩაუქრება ბნელ ღამეში. ლამპარი ნიშნავს ქრისტეს. ბნელი ღამე ნიშნავს, როდესაც ჩვენ ყველაზე მძიმე ცოდვებში იქნები, ან ყველაზე დიდ სასუკარკვეთილებაში, ყველაზე დიდ გასასწრებში მოუხმობ უფალს და ის არ შეგეწევა, ანუ ლამპარი ჩაგიქრება ბნელ ღამეში. და ჩვენ უნდა ვიცხოვროთ წმინდად არა მარტო სხეულებრივად და სულიერად, არამედ სიტყვითაც. პირველად სამყარო სწორედ სიტყვით დაეცა, რადგან სიტყვით შესოდა, სიტყვიდან შემოვიდა ცოდვა, როდესაც ეშმაკმა აცდუნა ადამი, აცდუნა ევა და სიტყვითვე შესოდა ადამა, როდესაც არ შეინანა, არ აღიარა თავისი ცოდვა და ღმერთს უმალავდა, შენი შემეშინდა და შიშველი იმიტომ ვიმალები ხეებს შორისო. და ვინ კითხრა შენ რომ შიშველი ხარ? კვლავ მოუხმობდა უფალი ადამს ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებ წინა შეხვედრის დროს. ვინ კითხრა შენ რომ შიშველი ხარ? ხომ არ გიჭამია ის ნაყოფი რომლის ჭამაც მე შენ აგიგრძალე? და კვლავ არ შეინანებს ადამი, კვლავ სიტყვას იყენებს არა სიმართლისათვის, არამედ იყენებს როგორც ნიღავს სიცრუისათვის და ნიღავს სიცრუეს და ვითარცა მართალი ამბობს შენ რომ დედაკაცი მომიყვანე, იმან მომცა ნაყოფი და ის შევჭამე. ესე იგი, შემი ბრალი კი არ არის მე რომ შევცოდე. არამედ ევას ბრალია და ევა ვინ მიუყვანა? შენ რომ მომიყვანეო. ესე იგი, შემი ბრალი კი არ არის მე რომ ცოდვით დავეცი, არამედ ღმერთო შენი ბრალია მე რომ შევცოდე. ანუ ღვთისმგმობელობის საშინები ცოდვითაც და უმადურობის ცოდვითაც დაეცა, იმიტომ რომ იმერთი ცოდვით, რასაც მართლმსნების დარღვევა ჰქვია, ხისიერად დაირღვა ის ჰარმონია, რომელიც ადამში იყო, საშინელი დისჰარმონია დამყარდა, გაუხეშდა მისი სული და ბუნებრივია იმ მადლისაგან, რომელშიც ის იმყოფებოდა, ღვთაებრივ ცეცხლში, იმ ნათელში, რომელშიც ის იმყოფებოდა, მოსილდა და იხილა თავისი სიშიშვლე. მაშინაც ფიზიკური თვალსაზრისით შიშველი იყო. მე რას გეუბნები, სამოსი კი არ ეცვა, მაგრამ ვერ ხედავდნენ თავიანთ სიშიშვლეს, იმიტომ რომ სიწმინდეში იყვნენ, ნათლით იყვნენ გარემოსილნი. აი ჩვენ როცა ძეს უყურებ, ძეს ხო ვერ ვხედავ, ჩვენ ძის დისკოს ხო ვერ ვხედავ, ჩვენ ვხედავ ნათელს, რომელიც მოდის ხო მისგან და ანათებს. ის იყო სიწმინდეში, ვერ ხედავდა თავის სიშიშვლეს, იმიტომ რომ დაფარული იყო ღვთაებრივი ნათლით, იმ ნათლით, რომლითაც დაფარული იყო თაბორის მთაზე იესო ქრისტე, რომელიც ნაწილობრივ აჩვენა მოციქულებს. აი ამ ნათელში არიან ჩვენი ჩვილი ბავშვები, ვინც მონათულნი არიან, ისინი შიშვლები დარბიან და ის არაფრის სირცხვილი არ აქვთ, იმიტომ რომ უცოდველები არიან. როდესაც ცოდავენ, მერე თანდათანობით იმოსებიან, თუმცა მეორე უკიდურესობა გაჩნდა, როგორც მოგახსენებთ თქვენ, უდიდესი დაბნელება მოვიდა ადამიანთა გონებასა და ცნობიერებაში. ადამ და ევა ხომ შიშვლები იყვნენ სამოთხეში, ამიტომ ჩვენც უნდა გავშიშვლოთ და შიშვლებმა უნდა ვიაროთ მთელს დედამიწაზე ადამიანებმა. და უძლიერესი მოძრაობა ევროპულ ევროამერიკულ ქვეყნებში ნუდისტური მოძრაობა ჰქვია, პარკებში, სკვერებში, ზღვაზე, არა მარტო ზღვაზე, გარკვეული მოედნებია ქუჩები, ქუჩების შესაყართან, სადაც შიშვლები იკრებებია, ბებია, ბაბუა, შვილი, შვილიშვილები, რასიბრელია წარმოიდგინე. ანგელოზი
ჩამოდიოდა დრო და დრო, ოღონდ როდი ჩამოდიოდა ამის შესახებ არ იცოდნენ და ბუნებრივია ეს ადამიანი, რომელიც იყო სრულიად მარტო, არავინ არ ყავდა, 38 წლის დავდომილი იყო, ვერ ახერხებდა ვერაღდროს პირველი ჩასულიყო. მაგრამ მე მაოცებს თვითონ აი ამ 38 წლის დავდომილი ადამიანის რწმენა მას სწამდა, რომ მოდესმე ის განიკურნებოდა. და მაოცებს ის სასუება და იმედი, რომელიც მას ჰქონდა. და ღმერთმა თითოეულ ჩვენთანგანს მოგვანიჭოს ასეთი რწმენა და ასეთი სასუება უფლისმება. ჩვენ 1-2 წელი ვილოცებ, თქვათ, ამათი სწეულებისაგან განკურნებისათვის, თქვათ, ჩვენი ახლობლისა, ვერ იკურნება ეს ადამიანი, ხელს ჩავიქნებ და ვამბობ. ამა ღმერთი რომ არსებობდეს, ჩემს ლოცვებს არ შეისმენდაო, ანუ სულ მოკლედი და სულ სწრაფნი ვარ ჩვენ ამ შემთხვევაში და არ აქვს ისეთი რწმენა, როგორც აი 38 წლის დავდომილს ჰქონდა, არც ის იმედი, რომელიც მას ჰქონდა, რომელიც 38 წლის განმავლობაში დავდომილობაში მყოფი სრულიად მარტო ამყარებდა იმედს უფლის ანგელოზე. და როგორც მას არათუ მხოლოდ არა ფარველი, არა ანგელოზი, არამედ თვითუფალი ღმერთი გამოეცხადა, აქ არის დიდებული სწავლება ჩვენთვის მოცემული, ვისაც ექნება ისეთი მტკიცელ წმენა და ისეთი მყარი იმედი და სასუება, აი როგორიც ჰქონდა აი ამ დავდომილ ადამიანს, არათუ მხოლოდ ანგელოზი შეგვეწევა, არამედ თვითუფალი მოგვემსახურება ჩვენ. და როგორც მივიდა ამ 38 წლის დავდომილ ჭაბუკთან და ვკითხა ღნებავსა, რა ითა განიკურნო და განკურნა, როდესაც თანხმობა მიიღო, ანუ მისი ნების გარეშე არ განკურნა, იძულებით არ განკურნა, ძალადობით არ განკურნა, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომელთაც არ უნდათ განკურნა. ურჩევნიათ იმ მძიმე ავადმყოფურ მდგომარეობაში ყოფნა, რომელშიც ისინი იმყოფებიან სხვადასხვა მიზეზების გამო. ეხლა თქვენ გაგიკვირდებათ კი, მაგრამ თუ შეიძლება არსებობდეს ისეთი ადამიანი, რომელსაც არ სურს ავადმყოფობისაგან განკურნა. ასეთი ადამიანები არიან იმ ადამიანთა შორის, რომელთაც ჩვენ წმინდა მამებს უწოდებთ და ვისაც ისეთი ძლიერი წმენა აქვს, რომელსაც ქრისტეს მიერ წმენა ჰქვია, რომლებიც ამჯობინებდნენ თავიანთ ავადმყოფობაში დარჩენილიყვნენ, სხეული ქონოდათ უძლურებაში, ოღონდ სული ყოფილიყო ძლიერი. ერთ-ერთ მამას როდესაც კითხეს, სხვებს კურნავო სხეულებათაგან და შესთავს რატომ არ იკურნავო, ჩემი სხეულიო ვიდრე ჯამთელი იყო მრავალი ზიანი და უნება მომაყენა. ეხლა იყო სამ მდგომარეობაში, რომელშიც ის იმყოფება, მას უკვე აღარ შეუძლია რაიმე ავლოს ჩემს სულს. და გაიხსენა პავლე მოციქულის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ მაშინ ვარ ძლიერი, როცა უძლური ვარ. როდესაც ფიზიკურად ჯამთელი ხარ, არანაირი განსაცდელი, არანაირი საფრთხე, არანაირი სოციალური სიდუხჭირე, არანაირი პრობლემები არ გაწუხებს, შენი სული იძინებს. და რომ გამოაგვიძოს ღმერთმა, ამიტომ ბევრ ამეს მოგაცხრის ცხოვრებიდან, შესაძლოა სხეულებრივად დაგაუზუროს შენ და მი სიყვარულის გამო, იმ უსაზღვრო სიყვარულის გამო, რომელიც ღმერთს აქვს, დაგაწვინოს მომაკვდავი სარეცელზე და სულიერად გაგაგვიწოს იმ მდგომარეობიდან. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, რომ ჩვენი ძალა, ჩვენში ქრისტეს მიერი ძალა უძურების დროს გამოჩნდება. ამიტომ მაშინ ვარ ძლიერი, როცა უძური ვარ და ჩემი უძურებით მე ამიერიდან დავიკვეხნიო. ეს თქვა მას შემდეგ, როდესაც უფალს ევედრა, სამგზის ვევედრე სატანის ეს ეკალი და ეს ანგელოზი სატანისა განმაშორებდა. მაგრამ უფალმა მისი ლოცვა არ შეისრულა. ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რატომ მოგახსენებთ? ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ პავლე მოციქულის ერთი ლოცვა უდრის ჩვენს მილიონობით ლოცვას. და სამგზის ეს იცით რამხელა რიცხვია. პავლე მოციქული ამბობს, სამგზის შევედრეო. წარმოვიდგინეთია, პავლე მოციქული სამგზის შევედრა უფალს, პავლე, რომელიც მეთმა სიცოცხლეშივე აიყვანა ზეცაში და ზეციური სასუფეველი აჩვენა ადამიანს, რომელიც ამბობს, არ ვიციო 14 წლის წინ სხეულით თუ სხეულის გარეშე ღმერთმა აღმიტაცა მესამე ცა სამოთხეში აიტაცა, ანუ ამაღლა და მაჩვენა ის, რაც თვალს არ უხილავს ადამიანისა, რაც გულს არ შეხებია და არ უძლია და რაც ადამიანის ყურს ახსვენი, ისეთი რა ისმი. და მე დავდუმდები ყოველივე ამის შესახებ, რადგან უფლება არ მაქვს მის შესახებ ვისაუბრო და რომ სამეთყველებულიყო, მაინც ვერ გამოხატავდა იმას, რაც მან იქ იხილა და რაც მოისმინა და რაც განიცადა
არა თუ ადამიანური ან არამედ ანგელოზური ენითაც კი მისი გადმოცემა შეუძლებელია. აი ამ კონტექსტში ჩვენთვის კიდე უფრო გასაგები ხდება წმინდა მამათა ის აზრი, რომლის თანახმად ადამიანმა რომ მიცოდეს რა ელოდება ზეციურ სასუფეველში, არა თუ 2 და 3 და 10 წელი მთელი ცხოვრება ისურვებდა სულ ავადმყოფობაში, უძურებაში, სოციალურ ბედუკუღმართობაში, განსასწრებსა და ტკივილებში, დევნაშევიწროებაში ყოფილიყო დევნილი უსამართლობისაგან. ოღონდ ცათა სასუფეველში მოხვედრილი. და დღევანდელი ადამიანები რაღაც დროებითი, მიციური, წარმავალი, ხშირად ხორციელი სიამოვნებების გამო, რაც წუთიერია და დროებითი, კარგავენ ზეციურ სასუფეველს. აი სწორედ ასეთებისთვის ლოცულობს უფალი და ამბობს: მიუტევე მათ ღმერთო, რამეთუ არა იციან რასა იქნება. ადამიანებმა რომ იცოდნენ რა ელოდება ზეციური სასუფევლის სახე და რა ტანჯვა ელოდება ჯოჯოხეთის სახე, ხომ შეიცვლებოდა მათი ცხოვრება. ერთ-ერთი მამა ავად იყო, თავდაპირველად ასატანი იყო ეს ტკივილები, მაგრამ აი გადიოდა წლები და მისი ავადმყოფობა კიდევ უფრო მეტად მძიმდებოდა. წარმოუდგენელი ენით უთქმელი ტკივილები დაეუფლა მას. შეწუხდა და შეღაღადა ღმერთს, აი როგორც ჩვენ ხომ ვიტყვით ხოლმე, აღარ შემიძლია ღმერთი. და ნუ თუ შენ ჩემო საყვარელო და ჩემო ძვირფასო ღმერთი ისეთ განსასწრებში შეგიყვანს, საიდანაც იმ განსასწრებიდან გამოსასწრებ გზას არ დაგანახავს. ან ნუ თუ ისეთ განსასწრებში შეგიყვანს, რომელ განსასწრებში როგორც არ უნდა გიჭირდეს, ნუ თუ ღმერთი არ შეგეწევა. თუ ნეტარი ავგუსტინესა და წმინდა გრიგო ღვთისმეტყველის სწავლების მიხედვით ღმერთის უმეთვალყურეო თვით ფიზიკური საგნებიც კი არჩება. წყალი, ბუნების სტიქიები არჩება, პლანეტები არჩება, ღმერთის ფარველობის გარეშე ფრინველები, მცენარეები, ბეღურები. ნუ თუ შენზე თვითს ოდესმე შეწყვეტს უფალი, ნუ თუ ოდესმე იქნება წამი, როდესაც შენ მას არ ეყარები. და შეღაღადა ღმერთს. ეს ჩვენი მცირედ მორწმუნეობის გამოხატულებაა, ჩვენი სისუსტის და ჩვენი უძურების. ღმერთო, აღარ შემიძლია ოღონდ ამ ტანჯვებისაგან გამათავისუფლე და თუნდა ჯოჯოხეთში შეთამაშე. და ისეთი გულითადი იყო ეს ლოცვა, ღმერთმა შეისმინა, ანგელოზის მეშვეობით ამოიყვანა მისი სული და შეიყვანა, ჩაიყვანა ჯოჯოხეთში. და უთხრა, რომ 3 საათის შემდეგ მე მოვალო. შენ ამ პირობით ამოიყვანა. გავიდა 10 წელი, 20, 30, 100, 200, 300 გაუსაძლისი ტკივილები ჰქონდა მას. გადიოდა ასეული წლები და იმ, ნუ ახლა არ აღწერ იმ ტანჯებს, რაც ჯოჯოხეთში ხდება და შეღაღადა ღმერთს. შენ ხომ მითხარი, რომ 3 საათის შემდეგ მოგივლენ ანგელოსო და ამ დროს პისიერად ხედავს ანგელოს. ეუბნება მას: შენ ხომ მითხარი 3 საათის შემდეგ მოვიდოდიო? უკვე რამდენი წელი გავიდა გემოდებიო. ეხ ჩემო ძვირფასო, ჯერ მხოლოდ 1 საათი გავიდა. კიდევ 2 საათი დაგჭა ჯოჯოხეთში ყოფნისთვისო. და შევედრა ცემლები, ოღონდ ახედა წამიყვანე და თუნდაც ვიდრე ეს მიწიური ცხოვრება იარსებებს, სულ ტკივილებში, ტანგებში და მწუხარებებში რჩებოდე, ოღონდ აქ არასოდეს არ მოხდე. აი როგორ უნდა ბძულდეს ჩვენ ის, რასაც ქვია ადგილი ღმერთის გარეშე, ანუ ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი სწორედ ეს არის, სადაც ღმერთის გარეშე ცხოვრობენ ადამიანები. იესო მიხილა რა მწოლარე და შეატყო, რომ უკვე დიდი ხანია დავრდობილია, უთხრა: სულს განიკურნე. და განაჩვენს ასე არ უცხოთ ხოლმე, როგორც ეს ავადმყოფობებს ეს პასუხობს: ბატონო, კაცი არ ამყავს, რომელიც წყლის შერხევისას ჩამიშვებს აუზში, სანამ მოვალ ჩემზე წინ სხვა ჩადის. ისეთი სიტმოთი და სიყვარულით მიმართა, როგორც მიმართა მხოლოდ უფალ შეეძლო, როგორც ჩვენ ნამდვილი გულშემატკივარი ადამიანები რომ მოგმართავს ხოლმე გაჭირვების დროს, კიდა გიშველო, კი არ ვეუნებით, კი მიშველი, არამედ დავიცხებ წუწუს, ხო, ანუ ისე. და აბანაც ასევე დაიწყო, რომ სრულიად მარტო ვარო,
მოვიდა ხო მასა ლეულება გნებავს არა ეთაგან კაცი არა მყავს რომელიც წლის შეხევისას ჩამიშვებს საულში სანამე მოვალ ჩემზე წინ სხვა ჩადის იესო მუთხრა აღდე ადექი აიღე შენი სარეცები და იარე შენი საკასე აი რაც ხონდა მას მთელი მისი ავლადიდება ქონება და მაშინვე გაჯანსაღა აიღო თავისი საკაცე და გაიარა არასოდეს ისი ახლოს არ არის უფალი ჩვენთან როცა მაშინ როდესაც ჩვენ გვიჭირს როდესაც ჩვენ გვყივა განა თქვენ როცა თქვენ შულს უჭირთ მის გვერდით არა ხართ განაცხადოს განა თქვენი ფიქრები თქვენი განცხები არ დასწრიათ ეს თქვენ შულს განა არ ლოცულობთ თქვენ მისთვის განა არ ეხმარებით მას ეს გაჭირვება როგორმე გადაიტანო და როგორ ფიქრო განა ღმერთს ჩვენზე მეტად არ უყვარ ჩვენი შვილი და თუ ისინი გაჭირვებაში შევნენ განა ღმერთი მიატოვებს მა თუნდაც ავადმყოფობის დროს თუნდაც განსაცდელების დროს არასდროს ისე ახლოს არ არის ღმერთი ჩვენთან როცა მაშინ ჩვენ რომ გვიჭირს როცა ჩვენ ავადმყოფობთ როცა უძლურებაში ვიმყოფებით როცა გონია რომ ყველასაგან ადამიანებისაგან თვით ღმერთისგანაც მიტოვებულები ვარ აი ამ დროს არის ყველაზე ახლოს ღმერთი რადგან ყველაზე დიდ სინათლეში ხარ იმ დროს ხედავ შენს რეალურ მდგომარეობას აი ამ სამყაროში რას წარმოადგენ ღმერთის გარეშე შენ ხო მიატოვე ღმერთი აი რა ხარ ახლა შენ მიტოვებული ყველასა და ყველაფრისა თვით სამყაროსგანაც კი რადგან მის მიმართაც გაუცხოებული ხარ ბუნებაც კი უცხო გეჩვენება შენთვის შენი სახლის კი უცხო გეჩვენება შენი ახლობელი ადამიანების კი უცხო გეჩვენებიან და შენ სახეს რომ მოკრავ სარკეში და შენ შეხოს თავს ისიც კი უცხო გეჩვენება ხელს რომ დახედავ შენ ხელ ისიც კი უცხო გეჩვენება სრული გაუცხოება აი შედეგი შენს მიერ ღმერთის მიტოვებისა და უფალი დაუშვებს ამ მდგომარეობაში შენ შეყვანას რათა დაგანახოს რა ამაუება ხარ შენ ღმერთის გარეშე და რა ამაუება ამაუებათა და ყოველივე ამაო ქრისტესა და მისი წმინდა მაცხოვრებელი ეკლესიის გარეშე მისი სიტყვის გარეშე ცხოვრება ამიტომ ამობენ წმინდა მამები რომ არასოდეს ისე ახლოს არ არის ღმერთი ადამიანთან როდესაც ის განსაცდელში იმყოფება ერთ-ერთი მამა ამბობს თუ ავად გახდი გიხაროდეს ესე იგი ღმერთმა მოხედა და შენზე ზრუნვა დაიწყო რადგან როცა შენ ჯავთელი იყავი არ გახსოვდა ღმერთი როცა მდიდარი იყავი და ფუფუნებასა და განცხრომაში იყავი არ გახსოვდა ღმერთი ანუ არ ზრუნავდე შენი უკვდავი სულის ცხონებისათვის და შენთვის სულ ერთი არ უნდა იყოს მარადიულ ცხოვრებაში სად დამკვიდრდება შენი სული მარადიულ სატანჯოლში სადაც ტანჯვა გაგრძელდება არა მილიონი და 6 მილიონი წელი არამედ დასასრული არ ექნება და ცათასასუფ თუ ცათასასუფეველი სადაც ნეტარება ასევე დაუსრულებელი და მუდმივად აღმატებული და აღმატებული იქნება აი დედამიწა აი ასპარეს დედამიწა სადაც ჩვენ 64-დან გამოდევნილ მდგომარეობაში ვიმყოფებით დედამიწა სადაც ადამიანები ტირილით იბადებიან თავიანთი ცხოვრების დიდ ნაწილს ტირილსა და ცრემლებში, წუხარებებში, ტანჯებში, ტყივილებში ატარებენ, მაგრამ დრო და დრო აქვს სიხარულები და დიდი სიხარულები. და ტირილით ამთავრებენ თავიანთ ცხოვრებას. აი მეორე ადგილი, ჯოჯოხეთი, სადაც მხოლოდ ტირია. აი სასუფეველი, სადაც მხოლოდ სიხარულია. აი თავისუფალი ნება, რომელიც ღმერთმა გიბოცა. თავისუფალი არჩევანი შესაძლებლობა მოგანიჭა. სათქსულს იყო სათასასუფეველში თუ ჯოჯოხეთში არჩევანი შენ უნდა გააკეთო აი ასე უყვარხარ შენ ღმერთს აი როგორც მიმართ ამბობს უფალი ერთ-ერთი წინასწარმეტყველის პირი ღმერთმა შექმნა ადამიანი ყოველივე მიანიჭა და თავისი ხელის ანაბარად დატოვა ანუ ღმერთმა უნდა შეიმოქმედოს და შექმნას თავისი თავი იმ წმინდა ტაძრა რომელშიც შემოვა და დამკვიდრდება მადლი სული წმინდის ამიტომ შეგვაგონებს და მოგვიწოდებს წმინდა პავლე მოციქული ნურასოდეს დაგავიწყდებათ რომ თქვენ ტაძარნი ხართ სული წმინდის და ვინც ამ ტაძარს დააღწევს და დააზიანებს ცოდვებით ანუ ვინც მოუნანიებლად ცოდვათაგან განუწმედლად გააგრძელებს საკუთარ ცოდვებში ცხოვრებას
უფალი დაარღვევს და დააზიანებს ამ ტაძარს, ანუ დაუშვებს ბოლოს და ბოლოს შენს რღვევას და შენს დაცემას. და ნახეთ რა უთხრეს, დღეს შაბათია, ნება არ აგავს სარეცელის აღებისაო. იმან კი არ გააკვირვათ, რომ ადამიანი, რომელსაც ისროდნენ 38 წელი ხედავდნენ, მათ წინ იწვა დავრდომილი, აღსდგა დავრდომილობიდან, შენ შაბათი დღეა და სარეცელი დატო აიღო. რატო? შაბათს არ შეიძლებოდა, რადგან წმინდა დღე იყო, უფალი ხო ამას არაფერი აკეთოსო, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, თუ შეგიძლია მოყვას მიეხმარო, არ მიეხმარო. ქრისტესორეთ შაბათს ურნავს ადამიანს და გვასწავლის, რომ შაბათს, ანუ სადღესასწაულო დღეებში, ყირა დღე, საუბრო დღესასწაულები, წმინდათა ხსენების დღე, როდესაც შენ სიხარულის წვერვალზე ხარ, არ უნდა დაგავს და შენი მოყვასი, რომელიც მწუხარების უფსკულშია ჩაშვებული და უნდა გაუწოდო ხელი, ამოიყვანო იმ უფსკულიდან ნუგეში, ისე ისევე როგორც ქრისტემ შაბათ დღეს, აი ამ წმინდა დღეს ამოიყვანა დავრდომილობის უმძიმესი მდგომარეობიდან ეს ადამიანი და ფეხზე დააყენა. და ისეთ პედანტიზმამდე მივიდნენ, აი ამ ღმერთისმიერ დაწესებული წესები იმდენად გადააგვარეს თავის დროზე მწიგნობრებმა და ფარისევლებმა და ასე ასწავლიდნენ ხალხს, რომ ზოგიერთი მათი მოძღვარი იმასაც ამტკიცებდა, რომ როგორც კი გაიგებ შაბათის მაუწყებელ ხმასო, აუწყებდნენ, რომ აი შაბათი დადგა. როგორც კი გაიგებ შაბათის მაუწყებელ ხმას, რა მდგომარეობაში ხარ, იმ მდგომარეობაში უნდა გაჩერდე, თუ მიდი ხარ, გაჩერდე, იდგე, თუ ზიხარ, იჯდე, თუ წევ ხარ, იწვე და გაუმძრევლა, გაქვავებული უნდა იყო, ვიდრე არ გეტყვია, რომ შაბათი დღე დამთხოვა. ხო, სრული უგუნურებაა. ქრისტე კი გვასწავლის, რომ თქვენს გარეგან კანონებს კი არ უნდა მიზდიოთ სულის გარეშე, არამედ სულიერად უნდა შეასრულოთ ეს კანონები. კანონის მიღმა უნდა დაინახო ადამიანი. კანონის აღსრულება არ უნდა მოკლას სიყვარული. აი ჩვენთანაც არიან, მე ვიცნობ ასეთ ადამიანებს, მართვას იცავენ, ასრულებენ, ყოველივე აღასრულებენ, წმინდა წერილსაც კითხულობენ, წმინდა მამებსაც, მეტანიებსაც აკეთებენ, ეკლესიაში დადიან, არცერთ წირვა-ლოცვას არ აცდენენ, აღსარებას აბარებენ, ეზიარებიან, სახლში მიდიან, ცოლ-შვილს ამწარებენ. რასაც, ესე იგი, რომელი უფრო უმჯობესია, ცოლ-შვილი მიწიურ სამოთხეში და სიყვარულში აცხოვრო და ის კანონები არ შეასრულო, თუ ის კანონები შეასრულო და დააჩო ადამიანებს და აიძულა შერატო არასრულებო, რომ დადეკი ეხლავე შენ მეტანიო დააკეთე. დილოცე და აზიზღებენ ქრისტეს, აზიზღებენ ეკლესიას. და არჩევენ იმას, რაც ღმერთმა თითოეულ ადამიანს მისცა, თავისუფალი ნება არჩევანის შესაძლებლობა. იცხოვრე წმინდა ცხოვრებით, ყველგან სადაც მიდიხარ, მიქონდეს სული წმინდის მიერი მშვიდობა, სიყვარული, სიხარული, სიმართე, სუგრძელება, სახიერება, სიტყვოება, ყუდრუება და ის ადამიანები აი ამის ძალით გაეკლესიურდებიან და გაქრისტიანდებიან. მე იმას კი არ ვამბობ, ეს ყოველივე არ უნდა აღასრულოს ადამიანს, ეს ყოველივე უნდა აღვასრულოს და ამის მეშვეობით მოიპოვოს წმინდა ცხოვრება, მადლი სული წმინდისა, მაგრამ გარეგანი კანონების ზედმიწევნითმა აღსრულება არ უნდა დაგვაიწყოს ჩვენი მოყვასი. მაგალითად, რექს ზარი, აი 9 საათია, წირვა იწყება, დედა გიკვდება, ავადმყოფია, შვილო მიშველე და შენ ამ დროს ეუბნები, იცი რა დედა, ეხლა წირვა მე უნდა წავიდე და უნდა ეკლესიაში ვიყო წირვა ლოცვაზე. რომელი უფრო სწორი გადაწყვეტილებაა? ეს თუ დარჩეს და ავადმყოფს მოვარ. რა თქმა უნდა, დარჩი და ავადმყოფს მოვარ იმას იმიტომ იყო იღებ ერთი ხელი იმიტომ გაქვთისკენ გაწყვილი, რომ მეორე ხელი მოყვას გაუწოდო. მიიღო ღვთისგან მადლი, მოყვას დაეხმარ, ორი ხელი კიდევ ამიტომ გვაქვს მოცემული, არამარტო იმიტომ, როგორც ზოგს უნდა, რომ ყველაფერი მიიხვეჭონ თავიანთი თავისთვის. იოანე ოქროპირი ამბობს, თუ შენი მოყვასი ავათარის და დახმარება საჭიროებს და ზარის ეკოდესმის, შენ რა თქმა უნდა დარჩები ავატყოფთან, რადგან უფალი ამბობს, რაც გაუკეთე ამერჩევს მცირე ძმათაგანს, ისმე გამიკეთე. შენ გინდა ღმერთ ჭეშმარიტად მოემსახურო, მოემსახურე ამ ავატყოფს, მისი მსახურებით შენ ემსახურებით ცოცხალ ღმერთს. შეშმარიტ ღმერთ. აი ეს არის ქრისტიანობა. და სხვაგვარად გაგებული ქრისტიანობა არის ანტიქრისტიანობა.